ალბათ უნდა იკრძალებოდეს, რომ რაღაც გავლენას ახდენს მაინც თავისებურად. ყველა არ ფიქრობს ისე, როგორც ვთქვათ, დღევანდელი თაობა. შეიძლება მოსწონდეთ ჩვენზე უფროსებს, მაგრამ ჩვენ თაობას არ მოსწონდეს. არ უნდა იკრძალოს, რატო უნდა იკრძალოს? აი რატო, ჩვენ მოვდივართ და ჩვენი ქვეყანაც მოდის იქედან. ალბათ კი. არ გვინდა ძველ დროში დაბრუნება. რაუცი, ჩემი აზრით არა აქვს მაგას ჩემთვის დიდი მნიშვნელობა, ეხა სიმბოლიკა იყოს, მე რას მიშლის. თავარია სხვა არა, სხვანაირად არ შეგვეხონთ, ორი. სიმბოლიკას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. აუცილებლად. რატომ? წარსულის გადმონაშთია და კომუნიზმის რაღაც გადასული დროის არის და მე მგონი აუცილებელი უნდა იკრძალებოდეს. Ну, რაუცი, ყველა თავის შეხედულება აქვს და ვისაც მოსწონს უნდა ქონდეს. რავი, ალბათ არა. იმიტომ რომ ეხა უკვე 21 საუკუნეა და უკვე რავი გამოჯობესების ეკრანზე წავიდეს. ჩვენ სხვა ვითარებაში ვცხოვრობთ. საბჭოთა კავშირის გადმონაშთები არ გჭირდება. ჩემი აზრით არ უნდა იკრძალებოდეს. ყველას თავისი თავისუფალნების გამოხატვა აქვს და ვისაც მოსწონს ან აღიარებს, დგას ალბათ ის. ვისაც არ მოსწონს, ის არ დადგამდა, ლოგიკურია.